საქმიანობ ხელოსნობის სფეროში, მყავს ძალიან ბევრი ცხენი. იყო ჩემი მიზანი და სურვილი, რომ გამეკეთებინა რანჩოს სტილის პატარა სივრცე, რის შედეგადაც გავიგე მწვანე გურიის გრანტის შესახებ, მივიღე მონაწილეობა, გავიმარჯვე და თანადაფინანსებით ავაშენეთ ეს შენობა. გვაქვს სურვილი, რომ ისეთ ლოკაცია შევქმნათ გურიაში, რაც არასდროს არ ყოფილა და დაინტერესება ძალიან მაღალია. თან გურიასთან ახლოს არის ხელოსნობა და ცხენი და ზოგადად ეს სფეროს მაგიტო იწვევს. აქ იქნება მანეჟი, რომელიც იქნება სტანდარტული, რომელიც მოიმსახურება რაიდ თერაპიას, გვყავს სერტიფიცირებული მწვრთნელი, სერტიფიცირებული გამცილებელი. ევროკავშირის პროექტი რო არ ყოფილიყო, არ მოხდებოდა ამ სივრცის და ამ ლოკაციის გაკეთება, იმიტომ რომ დიდი როლი ამაში აქვს მწვანე გურიას, სენს. სულ ცოტა ხანში ძალიან მალე იქნება ერთ-ერთი ისეთი სავიზიტო ბარათი გურიისთვის და ოზურგეთისთვის, რაც ბაზარზე არ არის და იქნება პირველი და გვაქვს სურვილი, იმედიც და გეგმაც, რომ აი ეს ნიშა პირველობა შევინარჩუნოთ და გავაგრძელოთ, განვითარდეთ და უფრო ხორცი შევაბათ და შევასხათ ამ გენიალურ პროექტს. მადლობა ევროკავშირს და მადლობა მწვანე გურიას.